მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მე გახლავართ კობა შონია, ტანგო აკადემიის დამფუძნებელი და პედაგოგი. ეს შესანიშნავი გოგონა გახლავთ მარიამ მანჯგალაძე, პედაგოგი, რომელიც ასწავლის ასევე არგენტინულ სოციალურ ტანგოს. ეს პროექტი გახლავთ სპეციალურად თქვენთვის, რომელსაც იხილავთ My Liberty's Facebook გვერდზე. ეს არის არგენტინული სოციალური ტანგოს შემსავლელი ონლაინ კურსი, მოცემული სიტუაციიდან, ვითარებიდან გამომდინარე. My Liberty-მ გადაწყვიტა, რომ ეს ყველაფერი გაეკეთებინა სპეციალურად თქვენთვის, მათი მომხმარებლისთვის. ეს გახლავთ 60 პლუსი, მაგრამ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ მსურველს შეუძლია ჩაერთოს ამ პროექტში, რადგან ონლაინ გაკვეთილებია. ჩვენ შევეცდებით, რომ 5 გაკვეთილის განმავლობაში ეს რამოდენიმე მოძრაობა ავხსნათ, რომელიც ყოველ პარასკევს გავა დაიდება My Liberty's Facebook გვერდზე, შეგვიძლია თვალი მან დადევნოთ ამ პროგრამას და ამ 5 გაკვეთილის განმავლობაში შევეცდებით, რომ აგიხსნათ რამოდენიმე მოძრაობა, რომ ჯამში შემდეგ შეგვიძლია ამ მოძრაობებიდან შევქნათ ერთი კომპოზიცია და ვიცეკოთ ტანგო. ამ ყველაფრის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ეს მოკლე ვიდეო, ცეკვის ვიდეო, ესე რომ ვთქვათ, ჩაწეროთ, გამოგვიგზავნოთ, რომელსაც შემდეგ დავდებთ კონკრეტულად აკადემიის Facebook გვერდზე და შეგვიძლია თვალი ვადევნოთ ერთად თქვენს და ჩვენს საერთო ნამოღვაწარს, ასე რომ ვთქვათ. რამოდენიმე ტანგო არსებობს. ერთ-ერთი არის არგენტინული სოციალური ტანგო, რომელსაც ჩვენ ვასწავლით. პრინციპი ამისი გახლავთ ის, რომ იცეკვება იმპროვიზაცია, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ გასწავლით 5 გაკვეთილში მოძრაობებს, რომლებიდანაც ჩვენ შეგვიძლია ავაწყოთ ერთი ქორეოგრაფიული ნახაზი. თქვენ ისნებართვით გადავალთ კონკრეტულ მოძრაობების ახსნაზე. პირველი გაკვეთილის ფარგლებში ჩვენ ავხსნით ერთ მოძრაობას, რომელსაც ჰქვია სალიდა, მაგრამ სანამ სალიდას ავხსნით, პირველი პრინციპი უნდა ავხსნათ ტანგოსი. ეს გახლავთ აბსოლუტურად მოდუნებული, არ არის სპეციალურად რაღაცა ფორმების მიღება საჭირო, არც ვარდი არ გჭირდება ამ კონკრეტულ შემთხვევაში, შეგვიძლია ვარდის გარეშეც. მოკლედ, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის გავიმართოთ, შევატყუპეთ ფეხები, ფეხი ფეხთან ახლოს და კონტრაპასო. კონტრაპასო ეს გახლავთ მოძრაობა, წონის გადატანა, ესე ქვია, რომლითაც იწყება ცეკვა. ანუ წონა უნდა გადავიტანოთ მარჯვენა ფეხიდან მარცხენა ფეხზე. მოძრაობები, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ, იქნება ძალიან მარტივი და აი ამ მარტივი მოძრაობებით შევქმნით ერთ კომპოზიციას. ასე რომ ამ შემთხვევაში სირთულე მოძრაობებში არაფერი არ იქნება, ამიტომაც გთხოვთ, შემოგვიერთდეთ და ჩვენთან ერთად გავაკეთოთ ეს მოძრაობები. მოკლედ, კონტრაპასო, წონის გადატანა ერთი ფეხიდან მეორეზე. ამისთვის გვჭირდება ესეთი სწორი დგომი, სანამ გავაკეთებთ პირველ ნაბიჯს. ტანგოში არსებობს ესეთი ლიდერი და ფოლოვერი. ანუ კონკრეტულად ეს არის წყვილის ცეკვა, როდესაც სადაც ცეკვავს მამაკაცი და ქალი, ანუ ლიდერი და ფოლოვერი, ასე რომ შეგიძლიათ ნებისმიერმა თქვენგანმა აიღოს ლიდერული, შეითავსოს ლიდერული ფუნქციები ტანგოში, მაგრამ აუცილებლად გვჭირდება წყვილი. ამისთვის პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს გახლავთ კონტრაპასო, გადავიტანეთ წონა კონკრეტულად მარცხენა ფეხზე და დავიწყოთ მარჯვენა ფეხით წინ. ნაბიჯი წინ, ერთი მარცხენა ფეხით, ნაბიჯი წინ, მეორე და ნაბიჯი გვერდზე. ფეხი ფეხთან უნდა მივიტანოთ აუცილებლად. ამის შემდეგ მარცხენა ფეხით ნაბიჯი უკან, მარჯვენა ფეხით ნაბიჯი უკან და ერთხელაც ნაბიჯი გვერდზე. გავიმეოროთ, მარჯვენა ფეხით ნაბიჯი წინ, წინ და გვერდზე, ნაბიჯი უკან, უკან და გვერდზე ნაბიჯი. ეხლა თქვენ ისნებართვით, პირველი მოძრაობა რაც უნდა ავხსნათ, ეს გახლავთ სალიდა. სალიდა ეს არის 6 ნაბიჯიანი მოძრაობა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში დაგვჭირდება ქალბატონი ჩვენს წინ, ოდნავ გვერდით დადგეს, რომ მეც ვჩანდე სახით. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ ლიდერებმა, ანუ კონკრეტულად ამ შემთხვევაში მე მივდივარ მარჯვენა ფეხით უკან, ნაბიჯი გოგონები ვაკეთებ უკან, ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი წინ, წინ, გვერდზე,
ფეხის მიდგმა, წონის შეცვლა, ერთხელაც ნაბიჯი უკან გვერდზე, წინ, წინ, გვერდზე, ფეხის მიდგმა, წონის შეცვლა. ეს იყო სალიდა, რომელიც ლიდერის პოზიციიდან ახსენით. ეხლა ახსნათ ეს ყველაფერი ფოლოვერის პოზიციიდან. ჩვენ ქალბატონები ვიწყოთ მარცხენა ფეხით წინ. წინ, ნაბიჯი გვერდზე, ორი ნაბიჯი უკან. ნაბიჯი გვერდზე, ფეხის მიდგმა და წონის შეცვლა. ერთხელაც. წინ, გვერდზე, უკან, უკან, გვერდზე, მიდგმა, ფეხის და წონის შეცვლა. კი ბატონო. ეხლა თქვენ ის ნებართვით, ეს ყველაფერი გავაკეთოთ მუსიკაში. ჩავრთავთ მელოდიას. დიდი მადლობა მეგობრებო, რომ იყავით ჩვენთან ერთად, რომ ეს ყველაფერი გააკეთეთ ჩვენთან ერთად. ალბათ დარწმუნდით იმაში, რომ ეს ძალიან მარტივია. მარტივია ვისავლოთ ტანგო, იმიტომ რომ სულ რაღაცა ნაბიჯებისგან შედგება. ეს არის ნაბიჯი წინ, ნაბიჯი გვერდზე, ნაბიჯი უკან. ასე რომ ეს ყველაფერი არის ძალიან მარტივი. შემდეგი მოძრაობები, რომელსაც შემდეგ აკვეთილებზე დავიწყებთ ახსნას, ცოტა უფრო შეიძლება გამარტივდეს. ასე რომ გელოდებით ყველას. ლიბერტი გულით გთავაზობთ ამ პროგრამას, ამ პროექტს და ეს ყველაფერი დაიდება My Liberty's Facebook გვერდზე. თვალი ადევნებთ ყოველ პარასკევს ამ გაკვეთილებს. იყავით ჩვენთან ერთად, დარჩით სახლში, ფეხი არ გაადგათ გარეთ.